Dedi madlaba minda gadagikadot organizatorebs am gaunkhelis ive sam studentebs martali tsa chven zaan vafaset zalyan universitets imitoro praktikulat ak miveget isodna da is ganatleba romeli chembe upe avto kargat gamoviqenet da gamogvadzat da dgesats sore da ganatlebis gamo vagdelet chvens სახურ სახელმწიფო სამსახურში და მნიშვნელოვანი იყო ეს წლები ჩვენ მევიყავი პირველი გამოშვება საერთაშორისო სამართლის ფაკულტეტის და აქედან გამომდინარე მიამაყება რომ დღეს სწორედ ისეთ მნიშვნელოვან ქვეყნისთვის თემაზე რომელზედაც მაშინ ალბათ თუ მოცემობდით მხოლოდ დღეს უკვე რეალურად ვსაუბრობთ რომ საქართველო გახდება ადრე თუ გვიან ჩრდილოატლანტიკური ორგანიზაციის წევრი ჩვენ ყველაზე აქტიური ყველაზე აქტიური მსოფლიოში მონაწილეობა გვაქვს არა ნატოს ქვეყნებში ბუნებრივია საერთაშორისო ოპერაციებში აისაფში და ეს არ არის გამოწვეული იმიტომ რომ ჩვენ გვინდა კარგები გამოჩნდეს და აქტიურები გამოჩნდეს ნატოელების თვალში ან ჩვენი პარტნიორების ამერიკის შეერთებული შტატების თუ ნებისმიერი სხვის თვალში ჩვენ უბრალოდ მართლაც გვწამს გჯერა ეს არის ღირებულებითი თანხმედრა ჩვენი ევროატლანტიკურ ქვეყნებთან რომ არ შეიძლება მხოლოდ საკუთარი უსაფრთხოების უზრუნველყოფაზე იფიქრო და ჩაიკეტო შენს ქვეყანაში. ეს უკვე გლობალური საფრთხებიდან გამომდინარე წარმოუდგენელია. ჩვენ მონაწილეობთ ავღანეთში ამ ოპერაციაში, მაგრამ ამით ვიცავთ გლობალურ უსაფრთხოებას, ავღანეთის უსაფრთხოებასაც და აქედან გამომდინარე ჩვენს უსაფრთხოებასაც. მეორე და მნიშვნელოვანი რაც მე ჩემი თვალით ნახე ავღანეთში იმ დღეებში, როდესაც ბოლო რამდენიმე კვირის წინ გავატარე ჰელმანდში და ქაბულში, დავინახე თუ რამხელა საბრძოლო გამოცდილებას იღებს ჩვენი სამხედრო შეერაღებული ძალები და ის ორი ბატალიონი, რომელიც დღეს ყავს განთავსებული ჰელმანდში, ყველაზე რთულ რეგიონში, რამდენიმე დღით ადრე ჩემი ჩასვლის სწორედ თავდასხმა განხორციელდა ჩვენს ბლოკ საგუშაგოზე და არნახული სიზუსტით განბედაობით და რაც მთავარია, ძალიან დიდი პროფესიონალიზმით ჩვენმა სამხედროებმა თავი გაართვეს ამ შემოტევას. აქედან გამომდინარე მინდა ვთქვა უბრალოდ, რომ ესეთ ფასეულ საბრძოლო გამოცდილებას ჩვენი სამხედრო შეერაღებული ძალები ვერსად ვერ მიიღებს. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი ტრაგედიის, ძალიან დიდი დანაკარგის ხარჯზე 18 ვაჟკაცი დაიღუპა ამ ოპერაციების დროს და ეს ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ უსხვერპლოდ იმის გარეშე თუ შენ არ შეიტანე წვლილი საერთაშორისო უსაფრთხოებაში თავისით საქართველოს ამ ადგილს ვერ დაიმკვიდრებს. ჩვენ 80 წელია პრაქტიკულად 90-იანი წლების დასაწყისიდან გვერდში გვიდგას ამერიკის შეერთებული შტატები, ნატოს წევრი სახელმწიფოები, ჩვენ სახელმწიფოებრიობის შექმნაში იღებდნენ მონაწილეობას. ძალიან დიდი პოლიტიკური და ფინანსური რესურსი ჩაიდო საქართველოს აღზრდის განმავლობაში. მაგრამ ჩვენ სულ რამდენიმე წლის წინ დავიწყეთ ის, რომ გავხდით უკვე არამხოლოდ მომხმარებელი ჩვენი ნატოს და სხვა პარტნიორების უსაფრთხოების კონგის, არამედ ვართ თანამონაწილე ამის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რო გვესმოდეს და ამიტომაც ის გამოფენა, რომელიც დღეს ჩატარდა უნივერსიტეტში და დიდი იმედი მაქვს, რომ სხვა რეგიონებში, რაიონებში ჩავიტან და საქართველოს საზოგადოების დიდი ნაწილი ნახავს ამას, ის რაც ჩვენ გვაქვს თავდაცვის მინისტროს დაგეგმილი, რომ მაქსიმალურად გავხსნათ ინფორმაცია კანონის შესაბამისად ბუნებრივია ავღანეთში მიმდინარე პროცესებზე, ჩვენ თანამონაწილეობაზე, მათი უსაფრთხოების უზრუნველყოფის თითოეულ ჯარისკაცზე, სამხედრო მოსამსახურეზე, ვინც იქ არის, მის ოჯახზე, რომ კარგი წარმოდგენა ჰქონდეს და გაცდა გაგვიჩნდეს ჩვენს თანამონაწილეობის. და დღეს ასევე მინდა გითხრათ, რომ 700 ახალმა სამხედრო მოსამსახურემ დაიწყო სამხედრო სამომდებლო სამსახურის გავლა და მე სიამაყით ავივსე, რომ ნახე 700 ვაჟკაცი ადამიანი, ვისაც სურვილი აქვს, რომ საკუთარი ძალისხმევა სწორედ საქართველოს ძლიერებას მოახმაროს. მე დიდი იმედი მაქვს, რომ 700 ახალგაზრდა ვაჟკაცისგან სავალდებულო სამსახურის დასრულების შემდეგ დიდი უმრავლესობა, თუნდაც საკმაოდ დიდი ნაწილი, გააგრძელებს პროფესიულად უკვე სამხედრო ხელოვნებას დაეუფლოს. მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი საგანმანათლებლო ინსტიტუტები შეიქმნა ჩვენთან. ეს არის ეროვნული თავდაცვის აკადემია, კადეტთა კოლეჯი, ის შესაძლებლობებია, რაც ჩვენს ქვეყანას მართლაც გრძელვადიანად სტაბილურ სამხედრო შეერაღებულ ძალებს მისცემს. და ამ კუთხით ნატოსთან ჩვენი ახლო თანამშრომლობა, ნატოს საგანმანათლებლო ცენტრებთან ჩვენი ურთიერთობა და ბუნებრივია უკვე ვილაპარაკეთ თანამონაწილეობა საერთაშორისო ოპერაციებში, იქნება გადამწყვეტი, რომ ჩვენ ძალიან დინამიური ტემპით წავიდეთ სრული ინტეგრაციისკენ ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. დეკლარირებული გვაქვს, რომ ჩვენი საგარეო პოლიტიკა არის მთავარი პრიორიტეტი სწორედ
am ოჯახში გაწევრიანება, ევროპული საერთო ოჯახის წევრი უნდა გავხდეთ, მაგრამ ამას სჭირდება ძალიან დიდი რეფორმების განხორციელება და ჩვენი წილი, ჩვენი უწყების წილი, ჩვენ უკვე ავიღეთ და გავისიგრძეგანეთ, გამჭვირვალეობა, სამოქალაქო კონტროლი აუცილებელია და პასუხისმგებლობა იმ ფინანსებზე, რასაც თქვენი თითოეული გადამხდელის გადახდილ ფულს როგორ ხარჯავს და როგორ ახმარს თავდაცვისუნარიანობას, თავდაცვის უწყება, ეს იქნება გამჭვირვალე თქვენთვის, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი. Da, მეორე რაც მინდა აღვნიშნო არის ის, რომ ჩვენ დეკლარირებული გვაქვს ასე, რომ ჩვენ ტერიტორიულ პრობლემებს რუსეთთან სამხედრო შეიარაღებული ძალების გამოყენებით არ გადავწყვიტავ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ჯარი არ უნდა იყოს სრულ საბრძოლო მზადყოფნაში. Ჩვენი გამოწვევები არის არამხოლოდ რუსეთი, ტერორიზმი არის მეამბოხეთა შესაძლო შემოჭრა, როგორიც გახსოვთ, იყო დაახლოებულ რამდენიმე თვის წინ ლაფარყურში და ოპერაციაც ჩატარდა, რამდენად სწორად ჩატარდა ეს ცალკე თემა, მაგრამ საფრთხეები არსებობს და ჩვენ უნდა გვყავდეს სრულად პროფესიული არმია. ჩვენი ამბიციური ამოცანა არის, რომ რამდენიმე წელიწადში ჩვენ გადავიდეთ სრულად პროფესიულ ჯარზე, შევამციროთ წვევანდელთა რიცხვი და საქართველოს გავდეს მობილური სწრაფი რეაგირების შესაძლებლობების მქონე არმია. ამის სრული საფუძველი არსებობს, ამის ადამიანური რესურსი არსებობს, სწორია მთავარია სწორი ორგანიზება სამუშაოსი და მე როგორც თავდაცვის სამოქალაქო მინისტრი ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ყველა შესაძლებლობა შეექმნათ ჯარს, რომ საკუთარი ამოცანა ქვეყნის დაცვის შეასრულოს. მე ძალიან მიხარია, რომ დღეს სტუდენტებთან მაქვს სამწუხარო ხანმოკლე შეხვედრა, მაგრამ მომავალში მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და გითხრათ, რომ ნებისმიერ დროს, როდესაც საჭიროდ ჩათვლით, მე შემიძლია მოვიდე, ვესაუბრო და საინტერესო დისკუსია გავმართოთ ჩვენ ახალგაზრდებთან და სტუდენტებთან. დიდი მადლობა. მე გოდიში უნდა მოგიხადოთ, 10 წუთში კიდე იწყება ვეტერანთა შეხვედრა, სადაც მოულოდნელად ქართული, ასე ვთქვათ, მოულოდნელობით უცებ დღესდღეობით დამპატიჟეს. მოსამზადებლად დიდი დრო არ მქონდა, მაგრამ რო არ მივიდე, არ შეიძლება. და აქედან გამომდინარე, 10 წუთი კიდე მაქვს, თუ არის შეკითხვები, შემიძლია გიპასუხოთ. გოდიში გეხდით წინასწარ ამისთვის, რა დაქტოვეთ. მე მოხუცი. ალბათ საავადმყოფო სამხედრო სამსახურის ანუ სავალდებულო სამხედრო სამსახურის რიცხვი უნდა შემცირდეს იმის ხარჯზე, რომ გაიზარდოს იმ პიროვნებათა რაოდენობა, ვინც ჯარში იმსახურებს კონტრაქტის საფუძველზე. ხო, და მე მაინტერესებს ეს მთლიანად რაოდენობაზე ყო არ მიქონიებს მთლიან ჩვენ ჯარისკაცების რაოდენობაზე გავლენას. Da, am șept că și ce întâi să ai draga o denopis, jari un acau de sacatolos, imișpis rom, ipos, tabătul sunarian. დღეს დაახლოებით ესეთია, 35% შეადგენენ ძვევანდელები, 75% პროფესიონალები უკვე. Და საბოლოო ჯამში ლოგიკა თანამედროვე საბრძოლო ხელოვნების და ისტორიის და გამოცდილებიდან გამომდინარე, გვარნახობს, რომ გვჭირდება სრულიად პროფესიული არმია და ჯარი. აქედან გამომდინარე, მე მინდა, რომ შეიძლება ძალიან რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს, მაგრამ ბუნებრივია, მე ვარ სამოქალაქო, ძალიან ლიმიტირებული სამხედრო განათლება მაქვს. აქედან გამომდინარე, მთლიანად ამ პროცესის დაგეგმვა მე დავავალე გაერთიანებულ შტაბს, სამხედროებს, პროფესიონალებს, რომლებიც თვის ბოლოს მე წარმომიდგენენ საკუთარ გეგმას, რამდენად სწრაფად შეიძლება გადასვლა სრულ პროფესიულ კონტრაქტულ ჯარზე. რაც შეეხება რაოდენობას, ესეც არის განსასაზღვრი. Pirmul rând, ce ne-a rămas lui Sabtovic, concepții din Gaul din Are, tau dați doctrini. Tau dați doctrina, ei ne bagă dahe de la auțile vlad, de mito vrom. Tu ai gagi cu deba, tau bat, bolo, oțițele zganul lui Vaši, Radski, Budzole, Vichatar, da, sa cartul lui Radski, sau mari mok pedeve, viața armoda, zirita, da, desi, cu bune vreo, iar rusetis federații, țina aude, da, mati agresii, țina aude. Arceti, arari, să real vrot, da, analize. Strategiul, operativul, da, tacticul, doneze, rașet, stomebi, da, uș. Ra წარუმატებლობები ჰქონდა და რა წარუმატებლობები. Სწორედ ესეთი ჯგუფი შეიქმნა თავდაცვის სამინისტროში, სადაც ჩართული იქნება არამხოლოდ თავდაცვის სტრუქტურის წარმომადგენლები, არამედ ძველი ვეტერანებიც, ექსპერტებიც და ამ ანალიზის შედეგად, რომელიც აუცილებელია გაკეთდეს, სწორედ სწორი თავდაცვის დოქტრინა იქნება წარმოდგენილი, რაც ბუნებრივია ეხება ასევე ჩვენს შერეგული ძალების რიცხოვნობასაც. ასე რომ ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, პროფესიონალი სამხედროები როგორ შეფასებას მისცემენ იმ საფრთხეებს, რაც წინ გვიდგას გადაწყვეტისთვის, რა რაოდენობის ჯარი ჭირდება. ჩვენ უკვე გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე მცირე რიცხოვანი არმია ჩვენს რეგიონში, მაგრამ ეს არ ნიშნავს და არ აქვს დიდი გავლენა იმაზე, თუ რამდენად ეფექტურად აწარმოებს საბრძოლო მოქმედებებს.
ჩვენი აქცენტი ჩემი გადაწყვეტილებით ესეთი მითითება მივეც სამხედროებს უნდა გადავიდეს სპეციალური ოპერაციების ძალების შესაძლებლობების გაშლაზე იმ რელიეფის გათვალისწინებით რა ქვეყანას ჩვენ გვაქვს სწორედ ესეთი მობილური არმია შეირდება ქვეყანას რომ გასცეს ამ საფრთხეებს პასუხი აქედან გამომდინარე ხარჯვაც შეერაგებაც გრძელვადიანი ლოჯისტიკური დაგეგმარებაც მორგებული უნდა იყოს სწორედ ამ საფრთხეებს მაგრამ ეს უნდა აკეთო სამხედრო ჩვენი პრობლემა წინა ხელისუფლებების და არა მხოლოდ ერთი ხელისუფლების იყო რომ არასამხედრო არაპროფესიონალები ერეოდნენ სამხედროების საქმეში ისინი წყვიტავდნენ სადროშა აღემართათ სად აღლუმი ჩაედარებინათ როგორ ეწარმოებინათ საბრძოლო მოქმედებები და აგვისტოს ომის დროს სამწუხაროდ ეს გამოცდილება თვალწინ დავინახეთ რომ არაპროფესიონალი პოლიტიკოსები მართავდნენ ჯარს ამიტომაც დამთავრდა ეს კრახი ამიტომ სამხედროებს უნდა მივანდოთ ეს საქმე და დამეწონეთ საკმაოდ კარგი განათლების კარგი საბრძოლო გამოცდილების უკვე ოფიცრები გვყავს მადლობთ მოგესალმებით მე ვარ დავით არხანგელსკი პირველი კითხვა მაქვს ავღანეთთან მონაწილეობასთან დაკავშირებით როგორც ვიცით 14 წელს ნატოს ოპერაცია ოფიციალურად სრულდება ამის მიუხედავად ამერიკელები დარჩებიან კიდე განუსაზღვრელი ვადით ჩვენ მივიღეთ არაერთი მინიშნება და განცხადება იმის შესახებ რომ საქართველოს აპირებს მონაწილეობის მიღებას 14-ის შემდეგ თუ შეგიძლიათ მოგვახსენოთ რით არის ეს გამოწვეული რა სახის იქნება და რა არის ჩვენი მოტივი და ბოლოსკენ მექნება თქვენა თქვენდამი ძალიან კარგია თქვა იგივე თქვენთან შეხვედრა ის შესაძლებობა რო აქვს საზოგადოებას და კითხვის დასმის მაგრამ აგრეთვე ძალიან კარგი იქნება თუ ვეტერანებთან შეხვედრის საშუალება მოგვეცემა იგივე ჩემ ორგანიზაციას არაერთხელ ჰქონდა იმის მცდელობა რომ მოგვეყვანა ვეტერანი სამხედროები ვინც მსახურობდნენ კონფლიქტის ზონაში თუ კი იქნება ამაზე თქვენი მზადყოფნა რომ იგივე სტუდენტებთან შეხვედრა რაც არის დასავლეთში ძალიან კარგად აპრობირებული შეხვედრა რომ ის გამოცდილება და ეს ცოდნა გაუზიარონ სხვებს და საზოგადოებრივი დებატი უფრო ჯანსაღი გახდეს მადლობა ბოლოდან დავიწყებ აუცილებლად გეკნებათ ამის შესაძლებლობა ჩვენი სამინისტროს უწყების საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტი აბსოლუტურად გახსნილია ესეთი საკითხებისთვის ნებისმიერ დროს როდესაც გეკნებათ სურვილი მიწერეთ და აუცილებლად გაგიკეთებთ ესეთ შეხვედრა საერთოდ თავიდანვე აღნიშნე რომ აუცილებელია რაც შეიძლება ახლოს გაიცნოს საზოგადოებამ ახალგაზრდებმა სწორედ ის ადამიანების ბიჭები ვინც ასეთი დატვირთვა გამოიარეს და აღმოჩნდნენ უკვე ამ ზოგმა ჭრილობა მიიღო ზოგმა სხვადასხვა ბრძოლის საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობის შემდეგ დაკარგა შესაძლებლობა ჩვეულებრივად გაეგრძელებინა სამხედრო სამსახურში თავის საქმიანობა და დღეს ჩვენ თვითონაც რეინტეგრაციას საზოგადოებაშიც და მათ შორის თავდაცვის უწყების არასაბრძოლო ქვედანაყოფებში მათ ხელს უწყობთ ამიტომ პირიქით ეს იქნება ჩვენთვის არამხოლოდ ნებას მოგცემთ ამბეთ მისაღები და აუცილებელი რომ ესეთი ურთიერთობა თქვენთან იყოს და ნებისმიერ დროს გავაკეთებთ ესეთ შეხვედრას ისევე როგორც ჩემთან და ახაც მზად ვარ მოვიდე რაც შეეხება პირველ ნაწილს თქვენი შეკითხვის ჩვენ 14 წლამდე ვალდებულება აღებული გვაქვს როგორც სახელმწიფოს რომ ვიქნებით აისაბის ოპერაციაში ასევე იყო გარკვეულწილად უკვე დაგეგმარება ვიდრე ხელისუფლება შეიცვალა ჩვენს ქვეყანაში შეთანხმებაც და მონაწილეობა უკვე დაგეგმარებაში ნატოს ოპერაციის ახალი ფორმით გაგზელებაზე ნატო არც დარწავა ნატო რჩება იქ ოღონდ აქ არის საუბარი საბრძოლო მოქმედებებში რამდენად ჩართული იქნება და უკვე დაახლოებით 75% საბრძოლო მოქმედებების გადასულია ავღანელების უსაფრთხოების სტრუქტურებზე დაახლოებით დარჩენილი ეს 25% და ამის შეცირებაზე არის საუბარი ჩვენ გვაქვს მოლაპარაკება ნატოსთან დაგეგმარების კუთხით რომ ჩართული ვიყოთ გაწვრთნის ხარდაჭერის ოპერაციებში და მათ ასევე განათლების სამხედრო განათლების მიცემის კუთხითაც მე მქონდა პრეზიდენტ კარზაისთან შეხვედრა და ასევე თავდაცვის მინისტრთან ბისმულახანთან სადაც სწორედ ეს საგანმანათლებლო ნაწილი გავიარეთ და ძალიან დიდი სურვილი აქვს რომ ასევე მათი კადეტები ოფიცრები აქ იყო საქართველოს თავდაცვის საგანმანათლებლო ინსტიტუტებში გაწვრთნან რაც შეეხება ამერიკელებთან ურთიერთობას ამერიკელებიც აპირებენ ბუნებრივია გააგრძელონ საკუთარი მხარდაჭერა ავღანეთის უსაფრთხოების არმიის და პოლიციის შექმნისთვის. აქ ჩვენს გვაქვს წინადადება. უბრალოდ ჩვენი ინიცირებული იყო პირდაპირ გეტყვით ჩვენი მხარის, ქართული მხარის რამდენადაც მე ვიცი წლის დასაწყისში ეს შეთავაზება რომ ჩვენ მზად ვართ მათთან ერთად ორ მხრივადაც გავაგრძელოთ ავღანეთში პოსტ აისაფის პერიოდში თანამშრომლობა. ჩვენს დაუდასტურეთ ეს პოლიტიკური ნება, მაგრამ დაგეგმარება ჯერ არ დაწყებულა, იქაც იქნება მხარდაჭერის და არა პირდაპირი საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობის კუთხით საქართველოს წარმოდგენილი. თუ იქნება
ესეც დაგეგვარება დაიწყება უფრო კონკრეტული მომოწელს. ტერორიზმის საფრთხე ყველგან რეალურია აბსოლუტურად. ისეთი დაცული საზოგადოებებიც კი, როგორიც არის ამერიკა, ბრიტანეთი, საფრანგეთი, დაუცველია ესეთი საფრთხესგან სრულად. ბუნებრივია ჩვენც გვაქვს ეს საფრთხე, სწორედ ამიტომაც აღნიშნე, რომ აუცილებელია ჯარიც და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური დანიშნულების სტრუქტურები მზად იყვნენ და კიდევ უფრო განავითარო ანტიტერორისტული შესაძლებლობები. ჩვენ ძალიან რთულ გეოპოლიტიკურ, გეოგრაფიულ არეალში ვართ. ჩრდილო კავკასიაში კარგად გახსოვთ თქვენ, როგორც კი დაიძაბებოდა და ვითარება ეს გამოძახილს პოულობდა ყოველთვის სამხრეთ კავკასიაში და საქართველოში, ბანკის ის ხეობა გახსოვთ, აქედან გამომდინარე გამოცდილება ანტიტერორისტული შეძენილია, მაგრამ სრული დაცულობის განცდა არავის არ აქვს დღეს მსოფლიოში. აქედან გამომდინარე ყოველთვისთვის მზად უნდა ვიყოთ და სწორედ ჩვენი, ასე ვთქვათ, სიფრთხილე იქნება ერთ-ერთი საფუძველი, რომ ავიცილოთ თავიდან და სადაძვერო შესაძლებლობების, რა თქმა უნდა, გაშლა. თუ წინასწარი წინსრები ინფორმაციის მიღება, პრევენციული ხასიათის სამუშაოების გაკეთებას შეგვაძლებინებს, ასე რომ უნდა განვავითაროთ დაზვერვა, კონდაზვერვა და ბუნებრივია სწრაფი რეაგირების შესაძლებლობები. ვადლობთ. ეხლა სამწუხაროდ გასვლა მიწევს. ბოდიშს გიხდით, კიდე შევთანხმდეთ, რომ როდესაც მომიწევთ მომოაწევთ მზად ვარ უფრო ხანგრძლივად, შეიძლება ნახევარი დღეც დავუთხოთ ამას და ვისაუბროთ თქვენთვის საინტერესო ყველა საკითხზე. დიდი მადლობა და დროებით. კარგად გრძელდებოდეთ.